დღემში დობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო მოგესალმებით. დაიწყო ახალი კვირა, ორშაბათი დღეა 17 ნოემბერი და რაღაც თქმა უნდა მაესტრო შუაძე პირდაპირ ეთერში იწყებს მაუწყებლობას 2:30-დან 3 საათამდე. ზრუნავთ იმაზე, რომ თქვენ მოგაწოდოთ სასარგებლო რჩევები და თან ეს ყველაფერი გავაკეთოთ ძალიან სახალისო. დღეს სამნი ვართ, ირაკლი არ ყავს, მაგრამ შევეცდებით, რომ მიუხედავად ამისა არ გაგრძნობინოთ ეს ყოველივე და ეთერი იყოს მთლიანად სავსე და საინტერესო. თუმცა ჩვენ ძალიან გვენატრება და ლუკაც არ არის. Sad არის mere ketqvit. Ahla minda gitkhrat rom turme ძალიან დიდ გავლენას ახდენს ადამიანზე ყვავილები, ქოთნის მცენარეები, ყვავილები. Ეხმარება წარმატებაში, ფულის შოვნაშიო. იცოდეთ? ამბობენ. დიდად არ მჯერა, მაგრამ რა გავლენას ახდენს მცენარეები და ყვავილები ადამიანებზე ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით? მიხელ ცაგარელი გვესტუმრება და დაწვრილებით აგვიხსნის ამ ყველაფერს. პირადად მე ძალიან მიყვარს, როცა სახლში ესეთი სიმწვანეა, ძალიან ლამაზი ყვავილები, მაგრამ როგორც ჩემი მეუღლე ამბობს, ყველა ყვავილს ვაკაქტუსებ. ვისწავლე მოვლა ვერაფრი. შენ შემთხვევაში როგორ არის? ზოგადად ძალიან მომწონს და მგონია, რომ სიცოცხლის ულამაზესი გარდენიდან ცოტა ხანში ჩაგვერთვება ჩვენი უსაყვარლესი ლუკა და გვესაუბრება ნაისწორად ადამიანისა და ყვავილის დამოკიდებულებაზე ერთმანეთის მიმართ. კი, მაგრამ მანამდე მოდი ასტროლოგიურად შევხედოთ ამ საკითხს და სტუდიაში მოვიწვიოთ ჩვენი დღევანდელი სტუმარი, ასტროლოგი ბატონი მიხეილ ცაგარელი. აუცილებლად. ხოთ მოგესალმებით. მოგესალმებით, ჩემო კარგებო. როგორ გიგიქოთ? გამარჯობა. როგორ გიგიქოთ? ასეთ მომწონდით. აქეთან ალბათ, ხო? როგორ ხართ ხალხო? თავად როგორ ბრძანდებით? მადლობთ, მადლობთ. კარგად მიუხედავად ცუდი ამინდისა, მაინც. ხო, ამინდის მიუხედავად მაინც. თავად თქვენ თუ გიყვართ ყვავილები ბატონო? ძალიან, ძალიან. სხვა შორის ჩემს სირგულს საერთოდ ოჯახს უყვარდა ყოველთვის. ეხლაც გვაქვს ყვავილები, მინდა გითხრათ. და სიამოვნებით უვლი, მე თვითონ უვლი, მიყვარს ეს პროცესი. საერთოდ ყვავილებთან მშვიდდები. და აი პირად ჰოროსკოპში ადამიანს ზოგიერთ ყველას არა, მაგრამ ზოგიერთს პირდაპირ უწერია, რომ ერთ-ერთი თერაპია ნერვული სისტემის დამავშირებელი ფაქტორი არის ურთიერთობა ყვავილებთან. იმიტომ რომ ცოცხალი არსება, ყვავილს აქვს შეგრძნების უნარი. მე ვიცი სხვის შორის არაერთი შემთხვევა, როდესაც გარდაიცვალა ადამიანი, ის ყვავილები, რომელსაც ის უვლიდა, რა დაემართა იმ ყვავილებს? როგორ დაჭკნენ? და ესე იგი საოცარი მგზნობიარობა. უფრო მეტი, ჩვენ ექსპერიმენტები გვაქვს ჩატარებული ყვავილებთან. ნუ მაგალითად ავიღეთ, ესე იგი ერთნაირი აბსოლუტურად სამი ცალი ყვავილი ჩავრგეთ ქოთნებში და სხვადასხვა ადამიანის მხრიდან მივაწოდეთ ერთ პიროვნებას. ანუ ერთ-ერთი ადამიანი, რომელმაც აჩუქა ეს ყვავილი, მას არ უყვარდა. მეორე ძალიან უყვარდა, მესამეს მიმართ საშუალო დამოკიდებულება. და უვლი და აბსოლუტურად ერთნაირად გვერდი-გვერდი დგას სამი ქოთანი. და იყო ძალიან საინტერესო რა დაემართა ყვავილს? აი ადამიანი, რომელიც უყვარდა, მინდა გითხრათ, რომ დღემდე ის ცოცხლობს ის ყვავილი და გადასარევად არის გაფორჩქნული. რომელიც არ უყვარდა, ორ კვირაში დაჭკნა. ესეთი მგზნობელობა. საშუალო ურთიერთობა ვისთანაც ჰქონდა, იმან დაახლოებით 9 წელიწადი. Ну и цоцкла, მაგრამ მე გაუჭირდა ძალიან. ანუ ნახეთ დამოკიდებულებას როგორ გნოვს. ენერგეტიკა გადადის. გასაკვირველია, იმიტომ რომ თქვენი ენერგია გადადის იმ ყვავილზე, თქვენ ასოციაცია გაქვთ იმ ადამიანთან, ხო? ნახეთ ყვავილი როგორ გზნობს და რეაქციას მომენტალურად გაძლევთ, ამიტომ ძალიან საინტერესოა ეს სამყარო. თქვენ გაქვთ თუ არა გამორჩეული ყვავილი, ან რომელიც განსაკუთრებულად გიყვართ? ა, ნუ იცით რა, ყვავილებს თავისი სიფრთხილეც უნდა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ აი მონსტერა მაგალითად ძალიან სახიფათოა, მით უმეტეს სახლში. მონსტერა ძალიან კარგია ოფისებში. აქ უნარი რომ ენერგია წაიღოს, და უარყოფთ ენერგიასაც წაიღებს, მათ შორის რომ ის მასის ენერგიის მეშვეობით გროვდება, მაგრამ სახლში მით უმეტეს საძინებელში მონსტერა არ უნდა გააჩიროთ, იმიტომ რომ შეიძლება თქვენი მათ შორის სასკეთო ენერგიაც წაიღოს და გარკვეული დაავადებებიც გამოიწვიოს. ამიტომ ყვავილებთან სიფრთხილეა საჭირო, იმიტომ ზოგიერთი ყვავილი ენერგო ვამპირია. ესეც მინდა გითხრათ. ზოგიერთი პირიქით. კიდევ თუ არ რომელიმე მონსტერას გარდა ესეთ ყვავილი, რომელსაც უნდა ვუფრთხილდეთ? არა, როგორ არ არის, არიან ყვავილები და ეს ცალკე თემაა საერთოდ. უფრო მეტი ხეები მინდა გითხრათ, აი საწყის ხე, მაგალითად ენერგია წამღებია. მაგრამ მუხის ხე პირიქით ენერგია მომტანია. საქართველოში ოდითგან არსებობდა ესეთ თერაპია. ადამიანს როცა ქონდა რაღაც შირქოვანი დაავადებები, მას პირველ რიგში ჯერ საწყის ხესთან მოათავსებდნენ უშუალო კონტაქტის სახით. და დაახლოებით 3 დღე, დაუშვათ საათი, საათ ნახევარი ის იჯდა ამ ხესთან.
Am xes când au nari energie stăge bisa, es adamiani taitsle buda, minda gitatrom es circis, uella prizganisle buda, magram energie stăgar conda. Mesamet gis bolos xiat, am adamians scobis dachmari bătirde buda, ruamdgari. Îndinat energie izgan datsli, magram samagiroti santebiti procesiț țirde buda. Amis შემდგომ სამი დღით გადასვავდნენ მუხის ხესთან, რომელიც პირიქით ენერგია შემომტანია და ის ენერგია რაც ჰქონდა უბრუნდებოდა ოღონდ ანთებითი პროცესის გარეშე. Ამიტომ იყო რომ საქართველოს ეხლა სხვაშვის ეხლა აღარ აქცევენ ყურადღებას, არის ეზოები სადაც მარტო საცხვია. Ან მარტო მუხა არც ერთი არ ვარგა ჩემო კარ ყოველთვის იყო უდიდგამრე მუხა გვერდით საცხვია. Ბალანსი იყო ყოფილიყო. Ანუ თუ ეზოიანი სახლი გვაქვს აუცილებლად ორივე უნდა. Რატო იყო მაგათაც? Კაკალი არ არის სასურველი სახთან ახლოს. ძალიან ახლო არა. ძალიან ახლო არ უნდა იყოს. აი მაგათ კიტრი ბამიდორი. ნახეთ ინიანი ორი ენერგია სხვადასხვა. ვაშლი მსხალი აუცილებლად ახლო გვერდი გვერდ ბაღში. Რომ იყოს ბალანსირებული და არ იყოს ცალი ენერგიის მქონე ბაღი, რომელიც მაშინ უკვე უარყოფით ზეგავნა სახდეს, რაც არ უნდა დადებითი იყოს, ხო? აი ხა ჩვენ რო გავაკეთოთ მუხისგან დაუშვათ რაღაცა ეზოში იყოს დაუშვათ ხუთი მუხა. Ძალიან სულთქეში ჩავარდებით რა კუთხით. Მუხა ხო ერთხრივ კარგია, იმიტომ რომ ენერგიის მომტანია, მაგრამ იმდენად ბევრი ენერგია დაგიგროვდებათ, რომ ეს ენერგია შეიძლება გადავიდეს აგრესიაში. Თქო თქვენ გინდათ როგორმე დაიცალოთ. აგრესია შექმნის კომპლექსს და ვერ მიხვდებით რომ ეს მუხისგან წამოვიდა. Ați văzut amnistiunea ro balansi condus, maturis cu avii lepșit, ai zodia cu stormete nicișani, cu azleș da upas cu avii lepșit mihebit, dar zâmbim amnistiunea ro tcuen conde da balanse boli tu gau da ușuat, tcuen tu sasione și le bai cos numai gata tai hortenzia zâlen cargia verzi stuis, ho ki batonu cargia magram igi am altruat energie spontanea. Magram verzi se das beuriac, tau is energia, da tu es energia, zân moema ta beuriac hortenzia bisaxi. Შეიძლება გახდეს ძალიან აგრესიული. Ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ ჰორტენზიასთან ერთად მაგალითად გვერდით ექნება, ну თუნდაც ვარდი. ვარდი რომელიც კუროს დაუშვათ წარმოადგენელია და რომელიც უფრო შვიდი ენერგიების მატარებელია. Ანუ აქ დაბალანსება აუცილებელია რო სახში ქონდეს. Აი ჩვენ სპეციალურად გამზადებული გვაქვს ესეთი ცხრილი, შეიძლება ასე უწოდოთ, თითოეული ზოდიაკოს ნიშანი არის ჩვენ სტაფაზე გამოხატული და გამზადებული გვაქვს ყვავილებით სწორედ შესაბამისობაში ამ ზოდიაკოს ნიშნების მიხედვით და ეს ყველაფერი გვინდა რომ გადაცემის მეორე ნაწილში თვალსაჩინოებისთვის უფრო კონკრეტულად გავაკეთოთ კი. Tumca manam te minte kitkhot ai uarqopiti gavlena axsenet sheizlebao konkretul qavils kondes tu is aris saxshi da mitmetes sadinebalshi ai dadebit mkhareze tvisaobrat ai sheizleba ro erti qavili erti zodiakos nishnistvis iqos dadebiti tvisebebis matarabeli da ganskhvebul zodiakos nishnistvis uarqopiti ki rasakorole amitoro energetika svada svada khasiati ai 12 zodiakos mikhevit rato iqopa amitoro იმ ყვავილის ხასიათში დევს გარკვეული ამ ზოდიაქოს ნიშნის ზეგავლენა. ენერგეტიკა სხვა არის. ხა მაგალითად აზალია ძალიან ლამაზი ყვავილია, მინდა გითხრა, მაგრამ ცოტა აგრესიული ენერგიის მატარებელია. Აი მე მაგალითად შევილი აზალიას უყურო, ოღონდ არა სახში. Სახში არ უნდა მქონდეს აზალია, იმიტომ რომ გზნობ რომ მე ცოტა აგრესია მატულობს ჩემში. Აი აზალია კარგია მაგალითად თევზობის ზოდიაქოს ნიშნისთვის, რომელიცაც აკლია. Შეიძლება სასწორისთვის აკლია ცოტა შიდა აგრესია და აი ეს ყვავილი მისი გამოყოფილი ენერგია ამ ხრივ შეიძლება კარგია მოუმატოს ცოტა ენერგია და ცოტა შემტევი ხასიათი. Აი მახსოვრე მანიკა. ჩვენ ვიყიდით ამას. მაგრამ მაგალითად ეხლა ია, რომელიც ძალიან ისეთ საოცარ შვიდ ენერგიებს აფქვევს და უფრო პასიური ელემენტია თავისი ინ ენერგია. Ai ia კარგი იქნება ვერძისთვის. ვერცპირიქით ზერმეტად მოჭარბებული აქვს შეათ ენერგია. Ai ია იქნება ამ ხრივ უფრო დამამშვიდებელი ენერგიის მატარებელი მისთვის და გაწონასწორება მოხდება. Ამიტომ ვიმეორებ, არ არის უცნობია რომ მაინდამაინც თქვენი თქვათ ნიშნის ყვავილი გქონდეთ. Ai პარადოქსურ ამას ვამბობ, რატო? Იმიტომ რომ შეიძლება თქვენივე თვისებები თუ თქვენში გამოკვეთილია და კიდე იმ ნიშნის შემოდის ყვავილი, რომელიც იგივე თვისებების მატარებელი, შეიძლება ამან ზედმეტად მოჭარბებულად წარმოაჩინოს ზოგიერთი თქვენი ხასიათი შტრიხი. გადაჭარბები. ხო, გადაჭარბები და ამიტომ უჯობესია მე ხშირად ასე ვამბობ. Ai ის ყვავილი ავირჩიოთ იმ ზოდიაქოს ნიშნის, რომელიც თქვენთან შეიძლება დისონანსი არ შემოვიდეს ურთიერთობაში, მაგრამ დამოუშვებელ ეფექტს მოახდენს თუ საჭიროა. ან პირიქით გამოგაცოცხლებთ ცოტა თავის ენერგიით. Აი ეს სხვაშიც ქვებზეც იგივეა. Ქვებზეც ხშირად ვამბობ მე, რომ აუცილებელი არ არის რომ მაგალითად ვერძის ქვა არის ლალი, რომ მაინდამაინც ლალი ატაროს.
ataros tu ის არის ისე რაც მოჭარბებული ენერგიის მატარებელი ლალე მისთვის არ არის საჭირო მას უნდა დამოუშვებელი აკათი რომელიც მაგალითად უფრო დაამშვიდებს ანუ თუ ადამიანში არის მოჭარბებული რაღაც ხასიათი შტრიხი უნჯობესი ატაროს ისეთი ქვა ან ისეთ კონდეს მცენარესთან ურთიერთო რომელიც პირიქით გამოიტანს იმ თვისებებს რომელიც მას აკლია საინტერესო ბატონ მიხელ თავად თქვენ თუ გაქვთ სახლში ისეთი ყვავილი რომელიც თქვენ ზოდიაქოს შეესაბამება ამის შედვით არჩიეთ და თუ შეიძლება პირად გამოცდილებას არ გვაქვს ან პირიქით არ შეესაბამება და არჩიეთ იმ ნიშნით რომ მე მაქ მინდა გითხრათ მაქ ვარდი მაქს ვარდი ძალიან მიყვარს ბავშვობიდან მიყვარს ვარდი ადრე ვერ ხვდებოდი ხა რატო სურნელება საერთოდ ვარდის და ხა კურო მოიხსენებათ ყოველთვის ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს სურნელს და აი სურნელი ვარდის ეყო რაღაც სასწაული შევდი ვარდის მურაბაც კი მეყოლს მე ხო ხო და აქედან გამომდინარე ვარდი მაგ ძალიან უვლი მიყვარს ეს მცენარე ოდითგანვე მაგრამ მაქვს რასაკვირველია სხვაც ნუ მაგალითად მე მაგ ესეთი უცნაური სოჩოს მინაგეთად ფილდოსნის მცენარეა რომელსაც ეწოდება დეკაბრისტი შეიძლება ბევრმა არ იცის ხარობს ხოლო დეკემბერში. საოცრად ლამაზი, აი რამდენიმე ესეთი ფურცლოვანი ყვავილია და ხარობს ხოლო მაშინ როცა მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშანი შემოდის სახალწლოდ და ახლობით აი ამ პერიოდში, სადღაც დეკემბრის დასაწყისში შუა რიცხვებში. ძალიან კარგია, რატო? იმიტომ რომ მომწონს ურთიერთობა უზნობ რომ მოდის დინამიური ენერგია, რომელიც მე მჭირდება და მე თვითონ სახალწლოდ ასტროლოგიური პროგნოზების დროა და უამრავ ტელევიზიაში მიხდება გადარბენა, აი ენერგია ძალიან მჭირდება. აი ეს დეკაბრისტი ძალიან მეხმარება აი ამ პერიოდში, გვზნობ რომ მისი ენერგია დეკემბერში არის ჩემთვის საცოცხლო და უცვლელი. აი ესეთი ფორმებით კი ვიყენებ, როგორ არა. სხვა შორის არის კიდევ ესეთი მცენარე, როგორიც არის ჟასმინი. მინდა გითხრათ, რომ ჟასმინი ძალიან მეხმარება და მას სურნელი აქვს თავისებური. ძალიან მეხმარება, როცა რაღაც შემოქმედებით საქმიანობაში ვარ. მით უმეტეს თუ ეხლა რაღაცა მაგ ისეთი საწერი, სადაც ცოტა ფანტაზიის განვითარება საჭირო. აი სურნელ ამ სურნელს არ ვიცი მე ამასთან ვაკავშირებ, მოაქვს რაღაც საინტერესო უჩვეულო აზრები, როცა მე მინდა რაღაც ორიგინალური შემოვიტანო კერჩხების სხვა შორის ის არის. ყვავილი და კერჩხები, რადგან ინტუიციური ნიშანია და საოცარი ფანტაზია აქვს, ეთქობა ეს მატარებელი ამ თვისებებისა და ამიტომ ამ დროს გამოყენება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის სულ ერთ ადგილას მაქვს. შეიძლება აი როცა მუშაობ ჟასმინი მინდა რომ ახლო იყოს, ანუ მისი სურნელი უნდა გავიგო. აღარ მჭირდება სხვა დროს უკვე. ესე იგი აუცილებლად გავიტან უკვე ფანჯრის რაფასთან. აი ესეც დიდი. დიდი მადლობა. არ გემშვიდობებით. მადლობა, პირიქით რომ ინტერესდებით ესეთი საკითხებით, რომ მე სხვა ტელევიზიას არ აქვს თქვენი დამსახურება და მადლობა მიგდებით. მადლობთ. არ გემშვიდობებით. ბატონი მიხეილი რჩება ჩვენთან ერთად და გადაცემის მომდევნო ნაწილში უკვე კონკრეტულად გასწავლით თუ რომელ ზოდიაქოს ნიშანს რომელი ყვავილი და მცენარე შეესაბამება. დროებით. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენი სტუმარია ასტროლოგი ბატონ მიხეილ ცაგარელი და ვინც ახლა შემოგვიერთდით, გეტყვით რომ საუბრობთ ყვავილებისა და ჰოროსკოპის თანხვედრაზე, რომელ ზოდიაქოს, რომელი ყვავილი და მცენარე შეესაბამება, აი ამას განვიხილავ და გვირჩევს ბატონი მიხეილი. და მე ამ ასაკაში გადავინაცვლებ ჩვენ დაფისკენ. მეტი კონკრეტიკა შემოვიტანოთ ჩვენს გადაცემაში. ჩვენ წინასწარ მოვამზადეთ სპეციალურად ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით ყვავილები და თვალსაჩინოებისთვის მე სწორედ როდესაც ბატონი იტყვის სწორედ ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით მე მივამაგრებ ესე რომ თქვენს დაინახოთ თუ თქვენ ზოდიაქოს რომელი ყვავილი შეესაბამება. კარგი, აბადე. ვერძით ხო, ალბათ. ვერძი, პირველი ნიშანი ზოდიაქოთი. აქ სამი ყვავილი აქვს, ვაჩვის გამორჩეული. ამ შეიძლება ბევრი არის, მაგრამ სამი გამოვარჩიოთ: ჰორტენზია, ტიტა, აზალია. რომელი გაქვს შენ შემოკარგო არჩეული? ამ შემთხვეში წარმოდგენილი გვაქვს ტიტა. სამივე სახეობა ვერ წარმოგვადგენთ. აი მე ფერის ვერძისთვის დამახასიათებელი აქტიური ენერგიის ყველაზე გავრცელებული, რადგანაც ალბათ ტიტა არის, სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ აი ესე. და რატომ უხდება ბატონ მიხეილ როგითხრა ამ ტიტა ამ შემთხვევაში ვერძისთვის ხასიათი ტიტა არის ძალიან ესეთი აქტიური ენერგიული ენერგიის მატარებელი ფერიც ნახეთ თვითონ წითელი ვერძის ფერია ეს აქტიური ენერგიის ფერია და ტიტა ერთ-ერთი პირველია სხვაში ზონის შემოდის აი უკვე გაზაფხული შემოვიდა და ვერძისავით იწყებს წითელი ვერძის აქტიური დომინირებადი ლიდერული ფერი შემოდის ჩვენ სამყაროში. რომელიც გვახალისებს საოცრად. ძალიან როგორ ბზანეთ, ხო არ გაусმევს ვერძის
Cine u prohor ca actiul care tu, eha, verzi, ucvar, se hați sotahni cerle, batit asta nu știa tu, ba magram tu, verzi, țalne în actiuri, țalne energiuri, da, cadmus, dis energia, roi tu, ian, sahși mașină, îmi jobe se roi spaul iar comis. Nu, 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 Poate și orice scuil ar utorebne cartule bi odit ganve, ai în curos period, anuesaris maisi, oțris cu amde, vardo bistves. Tot vreo mai istorie, tam asta nu văd dacă au și rebuli. Vardi se tive stabiluri, am șvidia, hasiati, trogut scuro. Eu ucvars, da, cam ustem sim surnel, romit scuro, ucvars, spirori. Iveta, nu, ai istorie, vardi, cu ce înseamnă văd genili. Am aspirat, da, am ustile, uite, am văzut, am ustile. Mesteu, gata, odihort, șemdec. Hairisti kis, trupa epizodia ko, romec aris priar kontaktori, komunikabiluri, goneba makvili, ak modi tamo što gvirila, giacinti da oleandra, e sami tkuen, gaut gvirila, ho? Kiva, dono. Gvirila, čem tu ispiratat, ko alze nacino bi povili, am sami da da, oba če ni makura blizpisat. Zalian labazia, da svačori sa iz anxia tihene ben, sa skvarulo spero ši si tkuen antro ben, ho? Mi uvar skvarulo. Uvar, uvar, uvar. Aki ne gaun nari marčilo ben, namastan da kao še vite, se stavi se burat sa interesu informaciuli, skvet kvavili am trasilist. Zog su martleb, zog sara. Ramdant martals go ubne ba zarvicit. Ho, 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 e zarvicit. Šem gom. Odis kerčkebi, ho? Iba to, no. Anu, e zare sklistiki, zarmat gani nišan zan emociurim, znobi are sa uzrat intuiciuri, da ma še sabom e bian žasmini, sa ocari surnelebis kone, ia, da begonia, a e sami, tkoja romali guak tarčeo? Ia, guak sarmat gani, ili am še tkoš? Nu, ia, unišnjo trome, kad kojani citra, sa ocari, mev tkojo, tliro elegant urubis. Ravat estetizmi, sertorti, matarebel, tan scoada scop perepsi, bagda, mi-a dat gitra tromu pro, kerčke pse, saba e bat hetria, ez mo morli spi strojico, de da, ia ariski de erterti, am scenare, zore teuzebisa, da teuzebistuis, upromisa gebia, isperitoni, isa, ho, ai asa gavena cilote, segi, isperi, ia sam isperi teuzebi, mo morli spi, da, tetri, ia, uproșe, saba e bat, Tani am mai întâi mi-am avut cetră cu ala diasahlistus, naționali cu avilia, da, upro, adulat mă stau pe beli. Da, la mozie. Ehla, șungum, modis imperatorul e nișani, mepeta nișani, lomi, cecculani, stikis, aktiuri, energiuli, akaș șungua cu vardi, ecile bam hrivigi kuros, nakari narcisi, promițkși a ceoare bulia, sunt mutat tau și rogurță lomi, Da, care s-a ieșit să te ieșui atim scenariul, rogoiți are să Lilia. Să cartelul și ieșui atia Lilia, mă gram tkuen, și am știu de istorie din Albatrom, prang mepeps, da Europul mepeps, cu autos, cu unda herbi, sahib, da mă sahule Lilia. Sami Lilia. Sami po, odit este tkuat scenariul, s-o dovnet mas cu autos. Da gam vor ce vorbit. Ce am știu și narcisi, cu autos. Narcisi, zoa lângă, da mă hase de lom și se ocupar, sau cu tare tavi, narcisi, zoi, Iți o nepsholme, sarke și rocure, sau cu tartaus, dar este mod să-l înstro, sau lenga, sau pauze, este elemente. Anu, tu cot me varlomi, da, ce am șem troși rogoric neba, sa surueli, am pauile biscone, sau și tu pirichi, tu ara, ca mi-mi zice, mi-e dat am partaoni, ce mu cargo, da, zan, narghi, cu ar sau cu tartaus, mașinchi. Da, tu zan, ce cu are buli, ha, ce tau și narci și oridan, ce cred, nu, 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 Vardiki, vardi stabilurubă și mă uitam, asta zale în cărghe. Și am dat modul scalțul, zale în mușa nișani, proiect mici stichi, zarmat genele, organizabule, astra, aloe, ciclamena. Ai aloe, cu aloe, zale în mișto, unde am itorul calțului, scoșu, e smart house medicină, sertut. Dacă ne gamă din are sam curnalul aloe, că e nebun, zale în beuri, da, o te biscurnalul bisas, da, calțul este ore, am hrivare, zale în cargă, scoșu, e aloe, tule baru, aloe, energia, tavi este o energie, cu ugar, dacă ne stavi rodau, ne bud, ucă sam curnalul, da, hel sus, scoșu, scoșu, sahis, bacior, circovani, da, o te biscan, gantovi suplimis. Am cenere, bivisat sucoarsă, o jachirom copilor, aloe, zalian, hirat, ce pădri, am cenere, ce este. Da, am curnali. Da, am curnali. Da, am sam curnali, speros medicine, sa sve misi, aloe, sa se sam curnali. Da, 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 Sandro, ce mi da și Da, da, ce mi da și ei. Da, da, ce mi da eleganturi nișani, acțiun guac, cameli, acțiun guac, ia samani, ulamaze si da,
cardamoni. Romsat art minda gitrat rom sau tari suni da me vitsi prangi parfumere bi drogori cane ben cardamons. Ertert de colaj snobili parfumerul nazarmi. Romalit snu romet camo cane bolia. Rogot swashuiz mama cat sa sui calis parfumeria si. Sorat cardamoni adam izgan mige boli. Ho zeti. Ai akedan nu quella tu Christian Dior sac tu vin me dau Yves Saint Laurent raime cargi sunam autslebat aris is cardamoni. Amitom, nu, rogor sa storia eleganturi, da surnelovani, ezeti unde ego storit, mislim, se nalazi. Da, upro merkav shuar gahtit. Ara, am cent huaši merkav obas igi arutskops hels, ubralot, radgan es aris maiz parfumerebis, dizainerebis, arhitektorebis nišani, kardamonits guazlev storit am elemets. Ai magaitat fantaziuri, misi surneli. Ki, ki, ia samanit, zalian is ari, hot, aviseburi ai. Amitom ambov, shemokmedeviti adamianebis, rogorit aris sastori, ai seti aris storit eses, da khelsoskop shemokmedeviti nichis metad. Sastor kardamoni ar vitsodi me, sertam qavilis shesakhebda. Tkven akhsenet jasmini, rom tkventvis moaqs fantazia shtagoneba da ase shemdeg. Mets mainteresebs am kutkhit ra momitan shtagonebas. Sastorebo ager batono, a chven ekhla agnishtet ekhla zustat tu gaqts sashvali Camelia, ia samani, cardamoni. Sami e scovele și ai zis. Da, de tu brălut, sad me ahlo, sad as cuen mușaut. Da, nahe drag mă prena gecnebat, ai mi surnel și raide bi mova, dar a fantazie bi tu cuen zbunul. Auzi, le văd gălui. Da, storie, și n-a ganat, și n-a ganat gam și depte surneli. Cum ai xogi cu arzălina surnel? Da, n-a xet rogori gatun la story bădaieți că bătu când energie vise. Andros șeț, leba sunam as șer ce vistrosat gauitvali. Ii, magram gauitvali stros sunamu cu dar energia. Ești tot scali energia surneli sahit. Da, gatule bătu de efecte. Argit. Da, da, uite ce am de xodia cu snișanze. Morieli. Morieli, o ce am cargi bă morieli. Tu ai sit sexis mepia. Tau ista vad xod zan sexual energie smata rebelia. Da, ca ce am gaudi vart am zonas. Torit mzeh la Morieli Zodiacoș, Jacchen Guac Pioni, Orchidea, da Mihaki. Ai stare de Orchidea, Guac Starmut Gen. Noi la Gaxot, cu un albat filmi, veluri Orchidea, sau stare sexuale elemente bitho, și am trecut uite iar are, mitoro, rogori, ai ramața, me vera ghicer, tra Orchidea, unda nahut ahlu, unda șehut mis energie. Suanerat, me vera ghicer, tra sa ke tepsigi. Oșeam tot ce er trames ghetuit. Romșeile leba, tu dit chans cu un zguer de tic na orchidea, gazli rost cu un și sexual revneba. Dar gagi gordit. Ai es elemente bi masac. N-am de vrut. Am de vrut. Zalian, zalian, modit, zedmetat nu vi sarge blept. Zedmetat imitorov, imi ore, vse leba, ikam de aiu anu se zvneba. Roz de 8 sati sex zi picros, ca să n-am etan stuvizat. Dar în toalet ține cum ar fi. Shildosani. Shildosani, zalean optimisti. Nișani, nu, scoate și o serte, tu unicaluri, scenarii, rad chiar se vopsu, în cuvânt ani și uiate. Gimaiți, lotosi, romesitule, ba, sulieri, stipsnis, da si subtavis, matare, blat, agmusaule, ci da, hoela didi sulieri, ostate, din istorie, indueci, cineci, tibeci, sulihene, ne lotosi, camusahule, ba, scoa, mitoro, sulieri, stipsnis, dismačene, bolia, istorie, secutnis. Ne-am și Uldosan Samis Garda, Gladiolus, și ce-am pus cargat snobili, ta babua țuera, rumica sua cargat na stobi, da bel supar, sva ce-i zmin, da gita drum. S-a povel taut popularul, ia da gansta utrovit bavșip și dar o izgasa cu remitro. Și Uldosan e martaus pedagogi ursperus. Și Uldosan e rterti sau că su pedagogia da ghiș de ba bavșip, da calim și Uldosan e sau că su de da, stai tu drum, sa ce ulea, iraze dat ghiș și uleptan ertat. Amitom, eseț am hrib da mă hasiate beliaru, ai scoret minerale bibote și mere vi s-au vrut. Talon minerale bibote. Ez în scenare vi. Alba scoret gane cu tneba. Lotus și stahși când așa dar vi s-ar tuli, mi s-a rebi, a să fac. Și să am zis, babu, ați era sfer. Gladiolus, da, am zis, am zis, Gibatonu, lamaze, simpatiuri. Gibatonu, ca da, uite, trisr kaze. Trisr ka, e sucă mici stichi, sarmat genle nișania, acariș, gardenia, picusi, cargat snobili, pe organizație și, mă cunosc, am zis, pe ciorii, da, Mihaki, Sahșitski, da, Mihaki, e samia, romeligua, carceu,
ეული? ფიკუსი. ფიკუსი, ხო, ნუ აყა ფიკუსი ისეთია. უფრო გავრცელებულია. ხათიშორის რადგან თხის გამართავს ასტროლოგიაში კარიერას პროფესიონალურ საკითხებს, ეს არის მთავარი მისი ფუნქცია. ამიტომ აი ეს ფიკუსი ძალიან კარგია რატო ორგანიზაციებში ხშირად. Pentru că el susține că e profesional, განვითარებას, profesional, განათლებას და პროფესიონალიზმს, რაც აგრერიგად აკლია საქართველოს. Ამიტომ მე მივესალმები, რომ ფიკუსის ვაჩვი თქვენთანაც რო იყოს ან სტუდიაში, ან შემოსო, იქნებოდა ძალიან კარგი. თქვენი პროფესიონალიზმიც მოიმატებს. Და გადავინაცვლოთ მერწყულზე. მერწყული, ჰაერისტიკის წარმოადგენელი ნიშანი. Ochi vardi, ყველასთვის კარგად ცნობილი ჩვენთვის ქრიზანტემა და დრაცენა, ძალიან თავისებური. სვაჩორის ორიგინალურობის მომტანები არიან ისინი. Სვაჩორის აი თუ თქვენ გინდათ რაღაც ახალი იდეა დაგებადოთ, მოგბეს და ძველი, ხო, მოკეჭებული კედები და გინდათ რაღაცა სიახლე. მეტომათაც აი ინჟინერებისთვის ძალიან კარგია, იმიტომ რომ იქ სადაც აი მოსაფიქრებელია რაღაცა ორიგინალური, არასტანდარტული აი სწორედ ეს სცენარები და მათი ენერგია, ემანაციები, რომელსაც გამოყოფენ, ძალიან ხელს უწყობენ სხვაჩვის საინტერესო ორიგინალური იდეების წარმოქმნას. Ამ ხრივ შეგვიძლია ესეც გამოვიყენოთ. Სხვაჩვის მეგობრული კონტაქტების ითვლება ასტროლოგიაში, რომ ეს სცენარები ხელს უწყობენ მეგობრული კონტაქტების უფრო მეტად გაგუებას და განვითარებას. Და დაგვრჩა მხოლოდ თევზები. თევზები ზოდიაქოს ნიშანია, ეს ყველაზე ადამიანური და ქრისტიანული ნიშანია. მოგეხსენებათ, აქ ჩვენ გვაქვს ია, მიმოზა და ყაყაჩო. ყაყაჩო. ჩვენ რომელი გვაქვს? ყაყაჩო. კი ბატონო. ხო, ნუ ახლა ყაყაჩო ძალიან კარგია, სიმპათიურია, ძალიან, ხო, ძალიან თავისებურია, მაგრამ ერთი რამ ვიცით ჩვენ, რომ ყაყაჩოსგან რამზადდება? ოო. ნარკოტიკი, ხო? ესეც ვიცით, რომ თევზები ეს არის ეს ნიშანი, რომელიც ყველაზე მაღალ პროცენტს გვაძლევს ნარკომანებისა და ლოთობისა. ამიტომ მე ურჩევ რას? თევზებს პირველ რიგში. გამოიყენეთ ეს მცენარე, ოღონდ სახში ნუ გვექნება. ანუ თუ გვაქვს ბაღი, კი ბატონო, სახში ნუ შემოვიტანთ, იმიტომ რომ მისი ემანაციები შეიძლება იყოს გამაგუებელი, ტოვის ამ გამაბრუებელიც კი, ზოგჯერ აქ ყაყაჩოს ნარკოტიკული ეფექტი. ყველა თევზები შეიძლება აქ ისე ვერ უყურებდნენ ამას, როგორც თავშად ხისკა, რომელიც არ მიყვება ამ ენერგიას და თევზებმა, შეიძლება უფრო გამაბრუებელი ეს ეფექტი ადვილად მიიღონ საკუთარ თავს. გავითვალისწინებთ ამ ყველაფერს, დიდი მადლობა, ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს. ამბობენ, რომ გამხმარი ყვავილები ცუდია სახლში. შესაბამისად, რასაკვირველია, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა მაინც ის ყვავილი, საერთოდ ყვავილს რო ჭრით, უკვე პრობლემაა. ფაქტობრივად ის უკვე ნახევრად მკვდარია და ჩვენ უბრალოდ ვიყენებთ აი პატარა დროს, სანამ კიდე აი სიკვდილის წერტილამდე მივა იგი, რო უკვე ცვივა, ხო? აი იმ ენერგიას კიდე ცოტათი ვიყენებთ. ყველაზე კარგი ამიტომ ქოთნის ყვავილი, რომელიც ცოცხალია და გაქვს ახლა ყველას არა აქ ეზო და ეზოს საშუალება, მაგრამ სახლში ცოცხალი ყვავილი არის ერთ-ერთი საუკეთესო დამსავი, საერთოდ თქვენ ენერგეტიკის. ამიტომ თუ გვაქვს ქოთნის ყვავილები, ყველაზე კარგი საშუალებაა, იმიტომ რომ ყვავილი როგორც კი გზნობთ, რომ იგი კვდება, მას უკვე შემოაკვარგობთ ენერგია. რაც შეიძლება სტრაფად მოიშორდეთ იგი, ნუ ელოდებით, რომ მთლიანად დაცვივდეს. დაიწყო ცვენა, ფერი იცვალა, მომენტურად გაიტანეთ სახლიდან. ჩემი რჩევა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო, ნამდვილად საოცარ რჩევები მოგვეცით. მე პირადად ვითვალისწინებ, პირველ რიგში იას ამას ვიყიდი, მივიტან სახლში. ჩემსაც იყიდე რა. ჟასმინსაც გავითვალისწინებ, აუცილებლად საინტერესოა. ვიტოვებთ პირობას, რომ კიდევ გვეწოვით, იმიტომ რომ უამრავი თემა არსებობს, რომელზეც ასტროლოგიურად საინტერესოდ შეიძლება საუბარი. უღრმესი მადლობა. ახლა კი რეკლამის დროა, მაესტროს შუადღის ეთერში, რა თქმა უნდა დაგველოდეთ, რადგან როგორც გადაცემის დასაწყისში დაგკვირდით, რეკლამის შემდეგ ჩვენ ჩაგვერთვება ლუკა ულამაზესი გარდენიიდან, ეს არის შევარდნაძის გარდენია და ბატონ ზურასთან ერთად ისაუბრებს კვლავ ყვავილებზე და სწორედ მის დამოკიდებულებაზე ადამიანების მიმართ. რეკლამა.